მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მოგილოცავთ დამდეგ ახალ 2026 წელს და წარმოგიდგენთ სამტრედიის მუნიციპალიტეტის სოფელბაშის მეოთხე კლასის საახალწლო ზღაპარს, ნაძვის ხის ჯადოსნობა. მონაწილეობენ თოვლის ბაბუა, დათო დოლიძე, ფიფქიები, ნატალი კალატოზიშვილი და სანდრა ჟორჟოლიანი, გრინჩი, მარინა აცვლიშვილი, ელფები, გოგონა ელფი, ნინი ალავიძე, ბიჭი ელფები, ლაშა ლაშქარეიშვილი, ალექსანდრე დვალიშვილი, კონსტანტინე ნაცვლიშვილი, მთხრობელი, გრიგოლ ნიჟარაძე. სცენა პირველი. ზამთრის ღამეა, ფანჯრებს ფიფქები ეფინება. ქალაქში კი ყველგან საახალწლო მზადებაა. ყველა იმ ჯადოსნურ წუთს ელოდება, როცა ახალი წელი შემოაბიჯებს, ნაძვის ხესაზეიმოდ გაბრწყინდება და ყველა სიკეთეს და ბედნიერებას მიანიჭებს. სიმღერა. ახალი წლის დილად გება, ნატრაგვი ხდებაო, თოვლის პაპარე კავსარებს, ციდან მოფრინდებაო, ციდან მოფრინდებაო, რა ლამაზი რა ნათელი, დილა გაგვიტენდაო, რა ლამაზი რა ნათელი, დილა გაგვიტენდა. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა კვირილების ხელაო, თეთრი ციდან ფიფქი ცვივა კვირილების ხელაო, აბადაში ჩქარადაში აბადელი დებაო, აბადაში ჩქარადაში აბადელი დებაო, ჩვენს ნაძვის ხე შემოევლო სიფელა და თელაო, ჩვენს ნაძვის ხე შემოევლო სიფელა და თელაო, რა ლამაზი რა ნათელი, დილა გაგვიტენდაო, რა ლამაზი რა ნათელი, დილა გაგვიტენდაო, თოვლის პაპარე კავსარებს, ციდან მოფრინდებაო, ახალი წლის დილად გება, ნატრაგვი ხდებაო, აბადაში ჩქარადაში აბადელი ველაო, აბადაში ჩქარადაში აბადელი ველაო, გასცარი გაღებარი ახალი წელია, ერთხავს გული გახარებული ახალი წელია, თეთრი ციდან ფიფქი ცვივა კვირილების ხელაო, თეთრი ციდან ფიფქი ცვივა კვირილების ხელაო, რა ლამაზი რა ნათელი, დილა გაგვიტენდაო, რა ლამაზი რა ნათელი, დილა გაგვიტენდაო, ახალი წელია, ახალი წელია, ახალი. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა. თოვლის ბაბუა და ფიფქიების გამოჩენა. ნატალი, გამარჯობა მეგობრებო. რა ლამაზები ხართ. ნაძვის ხე ბრწყინავს, მაგრამ მას რაღაც აკლია. თავარი ჯადოსნობა. თოვლის ბაბუა, დიახ, ჩემო ფიფქიებო. ამ საღამოს მე და თქვენ უნდა დავეხმაროთ მას, რომ ახალი წლის ჯადოსნური ნათება ყველას მიჭვდეს. მოიფიქრეთ, ელფებო, რა არის ყველაზე მთავარი ახალი წლის ღამეს. ელფები, სიხარული, საჩუქრები, მეგობრობა. თოვლის ბაბუა, სწორედ ასეა. სიცილი, სიკეთე და ერთი მთავარი სურვილი. სცენა მეორე. გრინჩი. მარი, ჰა. რა სისულელეა. სიცილი. საჩუქრები. მე მხოლოდ სიცივე და სიწყნარე მიყვარს. მე მოვიპარე ახალი წლის მთავარი სხივი. ის ამ ყუთშია და სანამ არ გავხსნი, ვერც ერთი სურვილი ვერ ასრულდება. სანდრა გრინჩო. დაგვიბრუნე ახალი წლის მთავარი სხივი. ახალ წელს ვერავინ გააფუჭებს. მარი, მხოლოდ იმ შემთხვევაში დაგიბრუნებთ, თუ დაამტკიცებთ, რომ მხიარულება უფრო ძლიერია, ვიდრე სიბრაზე და მოწყენილობა. შეასრულეთ ჩემი სამი დავალება. სცენა მესამე.
გრინჩი, პირველი დავალება, მითხარით ყველაზე მხიარული საახალწლო ლექსი. თორემ მთავარ სხივს სამუდამოდ გავყინავ. თოვლის ბაბუა, ნუ გეშინიათ. ჩვენი მეგობრები ახლავე მოყვებიან ლექსებს. სცენაზე გამოდიან ბავშვები და ყვებიან პირველ საახალწლო ლექსს. თანამიმდევრობა, ლაშა, ნინი, ალექსანდრე, მარი, კონსტანტინე, სანდრა, გრიგოლი, ნატალი, დათო. გრინჩი, რა მოსაწყენია. ლექსები ვიცი. აბა, იმღერეთ. ისე რომ ოთახის აზე იმოხმებით აივსოს. ნატალი, მოდი, ყველამ ერთად ვიმღეროთ. ამას გრინჩი ვერ გაუძლებს. ალილო. წუთებს დაითვლის ძველი საათი და სულ მალე იწყება შობის ხაპარი. მე ჯადოსნური ეტლით ვიარე, რადგან თქვენთან წუთითაც ვერ დავიგვიანებ. ალილო, ალილო, შობა თენდება, ახალი წლის სიხარულს რა შედრება. რეკავენ ზარები, დილა თენდება, სითბო და ღიმილი დაგვებედება. ზეცა ინთება, როგორც ანდელი, ამ ლამაზ გათენებას ქვია სახელი. შობის დილა, დილა ნათელი, ციდან ჩვენთვის ეშვება თეთრი ფანტელი. ალილო, ალილო, შობა თენდება, ახალი წლის სიხარულს რა შედრება. რეკავენ ზარები, დილა თენდება, სითბო და ღიმილი დაგვებედება. წუთებს დაითვლის ძველი საათი და სულ მალე იწყება შობის ხაპარი. მე ჯადოსნური ეტლით ვიარე, რადგან თქვენთან წუთითაც ვერ დავიგვიანებ. ალილო, ალილო, შობა თენდება, ახალი წლის სიხარულს რა შედრება. რეკავენ ზარები, დილა თენდება, სითბო და სიკეთე დაგვებედება. სცენა მეოთხე. გრინჩი, ბოლო. ყველაზე რთული. მომიყევით თქვენი ყველაზე დიდი, ყველაზე კეთილი სურვილი. თუ ის საკმარისად ძლიერი არ იქნება, სხივი სამუდამოდ ჩემთან დარჩება. თოვლის ბაბუა, ბავშვებო დახუჭეთ თვალები. მოიფიქრეთ სურვილი არა მარტო თქვენთვის, არამედ მთელი სამყაროსთვის. ეს არის მეგობრობის, სიკეთისა და სიხარულის სურვილი. ელფები ერთხმად ყვირიან. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ჯანმრთელობის, მშვიდობის, წარმატების და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს დამდეგი 2026 წელი თქვენთვის, თქვენი ოჯახებისა და სრულიად საქართველოსთვის. სცენა მეხუთე. გრინჩი, არა. რა ხმაურია. რა სითბოა. მე ვერ ვიტან სიკეთეს. ეს სხივი ძალიან ცხელია ჩემთვის. გრინჩი ძირს აგდებს ხუთს. ხუთიდან ამოდის კაშკაშა სხივი. სანდრა, ჩვენ შევძელით. სიხარულმა გაიმარჯვა. თოვლის ბაბუა, თქვენ ხართ ნამდვილი ჯადოქრები. თქვენ დააბრუნეთ ახალი წლის მთავარი სხივი. მადლობა მეგობრებო. მეორე საახალწლო ლექსია. თანამიმდევრობა, ლაშა, ნინი, ალექსანდრე, მარი, კონსტანტინე, სანდრა, გრიგოლი, ნატალი, დათო. გრინჩი გარდაიქმნება კეთილ პერსონაჟად, ბოდიშს მოიხდის და ბედნიერ ახალ წელს გვისურვებს ყველას. გილოცავთ დამდეგშობა, ახალ წელს და გისურვებთ უამრავ სიხარულს და ბედნიერებას. სცენა მეექვსე, ფინალი. ვალს.
თოვლის ბაბუა, გილოცავთ ახალ წელს. დაე, თქვენი სურვილები ასრულდეს. ახლა კი. გრიგოლი, დროა საჩუქრები დავარიგოთ. მილოცვა ყველა ერთად, ჩვენო ძვირფასო მასწავლებლებო, პატივცემულო სტუმრებო და საყვარელო მშობლებო, გილოცავთ დამდეგ ახალ 2026 წელს. გისურვებთ ეს წელი ყოფილიყოს წარმეტებების და სიკეთის, ჯანმრთელობისა და ბარაქის, გახარების, გამრავლების და ყველა ოცნების ასრულების წელი. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ.